მიმდინარეობს თენგიზ გუნავას საქმესთან დაკავშირებული წინა სასამართლოს სხდომა. საქმე ეხება საწვავის ტალონებისა და თანხის მითვისებას. საქალაქო სასამართლოში სხდომის დაწყების წინ კომენტარი თავად ბრალდებულმა გააკეთა და საკუთარ უდანაშაულობაზე ისაუბრა. სამეგრელოს გუბერნატორი ამბობს, რომ ეს თანხები სახელმწიფო საიდუმლოა და საკითხზე ხმამაღლა საუბარი დაუშვებელია. ადვოკატი მალხაზ ველიჯანაშვილი დღევანდელ სხდომაზე შუამდგომლობას დააყენებს და საქმის შეწყვეტას მოითხოვს. რაც შეეხება გუნავას წინააღმდეგ არსებულ კიდევ ორ ბრალდებას, ნარკოტიკების მოხმარებასა და იერაღის უკანონო ტარებას, სასამართლო განხილვა 4 თებერვალს არის ჩანიშნული. ეს ბრალდებასთან დაკავშირებით ადრეც ვისაუბრე, ეგ არის აბსურდი. თქვი, რომ თანხაც გავიტანე, იმიტომ რომ არის ეს ფარული მოკლედ, მოვითხოვე და არის ეგ საქმეში და თქვი, რომ ეგ არის სახელმწიფო საიდუმლო, რაზე დაიხარჯა, ახლა მაგის აშკარად ლაპარაკი არ შეიძლება და არავინ არ მოსულა, არც უკითხავს თუ სად და როგორ და რანაირად გაფართოვდა. ამ ეპიზოდებთან დაკავშირებით გამართება დღეს წინა სასამართლოს სხდომა თენგიზ გუნავასი. რა თქმა უნდა, ჩვენ დავაყენებთ შუამდგომლობას, უკვე გამზადებული გვაქვს შუამდგომლობები. პირველი შუამდგომლობა იქნება მტკიცებულებების დაუშვებლად სხდომას დაკავშირებით და ასევე მექნება შუამდგომლობა წინა სამართლოს სხდომაზევე დევნის შეწყვეტასთან დაკავშირებით და ველოდებით ობიექტურ გადაწყვეტილებას ამ შუამდგომლობების ირგვლივ.